Გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს ესე იგი ჩვენ გვაქვს დავალებები. დღეს ესე იგი გვექნება ორი დავალება. თუ დრო დაგვრჩება კიდევ სხვა დავალებებიც გვექნება, რა თქმა უნდა, მაგრამ ჯერ დავიწყოთ ამ ორი დავალებით და ეს ორი დავალება არის ისევ ზაით და ფოა, აი ამ ორ წინდებულზე, რადგან ეს ორი წინდებული ანუ მინდა რომ კარგად გაიგოთ თუ როგორ უნდა გამოიყენოთ ეს ორი წინდებული და ამიტომაც გვაქვს ასეთი ბევრი დავალებები ამ ორ წინდებულზე. მოდით ახლა გადავიდეთ ჩვენს დავალებებზე, ახლა ეკრანზე თქვენს დაინახავთ დავალებას, წავიკითხოთ და ვნახოთ რა ხდება და შევასრულოთ ეს დავალებები. ესე იგი მეგობრებო, ახლა ეკრანზე თქვენს ხედავთ დავალებას. პირველი დავალება, ანუ მე-16 დავალება. ესე იგი, was passt? Schreiben Sie die Fragen. აჰა, ესე იგი რა ხდება მეგობრებო? აქ გვაქვს ჩვენ ორი კითხვა, როგორც ხედავთ, და გვაქვს ორი პასუხი. უნდა მივაწეროთ შეკითხვა იმ პასუხს, თუ რომელი შეკითხვა, რომელი პასუხი. ანუ რომელი პასუხი არის, რომელი შეკითხვის უბრალოდ და ყველა პასუხს თავის შეკითხვა უნდა მივაწეროთ. მაგალითად, მოდით ჯერ შეკითხვა წავიკითხოთ, გადავთარგმნოთ. A-ს ვკითხულობ, A-ში გვაქვს ორი შეკითხვა. Seit wann, ანუ როდიდან მოყოლებული, რამდენი ხანია რაც, seit wann, wie lange, ამ ორივეს ვიცით რომ ერთი და იგივე მნიშვნელობით იყენებენ. Seit wann arbeiten Sie als Ärztin, ანუ რამდენი ხანია, როდიდან მოყოლებული, თქვენო მუშაობთ ექიმად. მეგობრებო, Ärztin არის ექიმი ქალი. Die Ärztin, ექიმი კაცი გერმანულად არის Arzt. Arzt არის ექიმი კაცი და Ärztin არის ექიმი ქალი. Als Ärztin ნიშნავს ექიმად, ანუ როდიდან მოყოლებული, იგივე რაც რამდენი ხანია მუშაობთ თქვენ ექიმად. ნახეთ, კითხვაში გვაქვს გამოყენებული წინდებული seit, ანუ პასუხშიც უნდა გამოვიყენოთ seit, ხო? ამიტომ ეს იქნება seit 1995, ანუ 1995 წლიდან მოყოლებული. ხო? ანუ ეს კითხვა უნდა დავწეროთ აი ამ პასუხის წინ. მეორე კითხვა წავიკითხოთ. Wann haben Sie als Ärztin gearbeitet? Wann, ანუ როდის? აქ უკვე წარსული დროა მეგობრებო, გამოყენებული, ნახეთ, haben Sie gearbeitet, ანუ მუშაობდით, იმუშავეთ წერია, ანუ როდის მუშაობდით თქვენო ექიმად. უკაცრავად, ეს არის წარსული დრო და ჩვენ რა თქმა უნდა ამაზე ვისაუბრეთ, რომ წინდებული ფოა გამოიყენება წარსულ დროში. ეს იქნება vor 10 Jahren, ანუ 10 წლის წინ. 10 წლის წინ ექიმად მუშაობდი. ეს კითხვა კი ამ პასუხის წინ უნდა დავწეროთ. გადავდივართ B-ზე. Wie lange lernen Sie schon Deutsch? ანუ რამდენი ხანია სწავლობთ თქვენ უკვე გერმანულს? Lernen Sie, სწავლობთ. Deutsch არის გერმანული, ანუ გერმანულს რამდენი ხანია სწავლობთ. მეგობრებო, wie lange, seit wann ორივე გამოიყენება აწმყო დროში და ორივეს, როდესაც ვცემთ პასუხს ორივე ამ კითხვაზე, გამოიყენება წინდებული seit, ამიტომ ამისი პასუხი იქნება seit 6 Monaten, ანუ 6 თვეა რაც. Seit ხომ გახსოვთ რას ნიშნავს? Seit ნიშნავს ამდენი ხანია რაც. Seit 6 Monaten ნიშნავს 6 თვეა რაც. შემდეგი კითხვა წავიკითხოთ. Wann haben Sie den Deutschkurs in Berlin gemacht? ანუ როდის გაიარეთ თქვენ გერმანულის კურსი ბერლინში? ეს უკვე წარსულია მეგობრებო, haben Sie gemacht წერია. ეს უკვე არის perfect დრო, ანუ წარსული დრო და აქ რა თქმა უნდა პასუხი იქნება vor 2 Monaten, ანუ 2 თვის წინ. 2 თვის წინ გავიარე, 2 თვის წინ ვისწავლე, ხო? გადავდივართ C-ზე. Wann bist du nach Italien gefahren? ანუ როდის წახვედი შენ იტალიაში? ეს წარსული დროა. Bist du gefahren? ანუ შენ წახვედი. წარსულია, რა თქმა უნდა, პასუხში იქნება წინდებული vor და ამისი პასუხია vor 2 Monaten, ანუ 2 თვის წინ. ეს არის ამისი პასუხი. მეორე კითხვა წავიკითხოთ. Seit wann fährst du jedes Jahr nach Italien? ანუ რამდენი ხანია რაც შენ დადიხარ იტალიაში ყოველ წელს. Jedes Jahr ნიშნავს ყოველ წელს. Fährst du, ანუ მიდიხარ, დადიხარ. ეს არის აწმყო ახლანდელი დრო და ამის პასუხში იქნება წინდებული seit, ამისი პასუხია seit 10 Jahren, 10 წელია რაც. ანუ 10 წელია რაც მე ყოველ წელს მივდივარ იტალიაში.
ეს იყო ჩვენი პირველი დავალება. გადავდივართ შემდეგზე, მეორეზე, ანუ მე-17 დავალებაზე გადავდივართ. აქ ესე იგი რა ხდება? უნდა ჩავსვათ მეგობრებო, აქ რა უნდა ჩავსვათ? Seit oder vor, ანუ Seit an vor უნდა ჩავსვათ და მერე თან უნდა დაუკავშიროთ ერთმანეთს ეს წინადადებები. მაგალითად, აი ერთი მაგალითი გვაქვს, გვაქვს vor 2 Jahren, ანუ 10 უბრალოდ უკაცრავად 2 წლის წინ sind wir aus Indien gekommen. ჩვენო ჩამოვედით ინდოეთში. 2, ესე იგი Jahren, 2 წლის წინ. წარსულია sind wir gekommen. ჩვენ ჩამოვედით nach Indien, ანუ ინდოეთში. B წავიკითხოთ, მოდით, აქ რადგან წარსული დრო იყო გამოყენებული, ამიტომაც vor წინდებულია ჩასმული. დაიმახსოვრეთ, რომ სადაც წარსული იქნება გამოყენებული, იქ უნდა ჩავსვათ vor და სადაც აწმყო იქნება გამოყენებული, იქ უნდა ჩავსვათ seit. B წავიკითხოთ, mein Mann arbeitet. ჩემი მეუღლე, ანუ ჩემი ქმარი მუშაობს 8 Monaten, 8 თვე, 8 Monaten. მაგალითად, აი, მოდით აქ ჩავსვათ, arbeitet წერია, ხო, მუშაობს. მუშაობს, აწმყო დროა, ხო, ახლანდელი დროა. აქ რომელი წინდებული უნდა ჩავსვათ? Seit უნდა ჩავსვათ. ანუ ეს იქნება mein Mann arbeitet seit 8 Monaten, ანუ ჩემი ქმარი მუშაობს 8 თვეა რაც და ამისი გაგრძელება იქნება als Programmierer, ანუ პროგრამისტად. Programmierer არის პროგრამისტი. პროგრამისტად მუშაობს. მერე B უნდა დაუკავშიროთ იმას als Programmierer. C წავიკითხოთ, მოდით. 3 Wochen, ანუ 3 კვირა, haben wir, ეს უკვე წარსული perfect იქნება, რადგან დამხმარეზე მნა haben გვაქვს. და ეს იქნება haben wir eine schöne Wohnung gefunden. აი ამისი გაგრძელება ეს იქნება მეგობრებო, eine schöne Wohnung gefunden. ანუ ჩვენო ვნახეთ, ვიშოვეთ, finden არის შოვნა, პოვნა. ანუ ვიპოვეთ კარგი ბინაო, 3 კვირაა. Und აქ რადგან haben wir gefunden, ანუ ვიპოვეთ წერია, წარსულია, ესე იგი უნდა გამოვიყენოთ წინდებული vor, ანუ აქ უნდა ჩავსვათ vor და ეს იქნება vor 3 Wochen, ანუ 3 კვირის წინ haben wir eine schöne Wohnung gefunden, ჩვენო ვნახეთო კარგი ლამაზი ბინა. D წავიკითხოთ, ich suche, ანუ მე ვეძებ einem Jahr. ესე იგი, აქ მეგობრებო, ich suche წერია, ხო? ანუ მე ვეძებ, რომელიც არის აწმყო დრო, აქ უნდა გამოვიყენოთ წინდებული, რომელი seit უნდა გამოვიყენოთ. ეს იქნება ich suche seit einem Jahr, ანუ მე ვეძებ 1 წელია რაც, ამისი გაგრძელება იქნება eine Arbeit als Hotelfachfrau, ანუ სამუშაოს ვეძებ, eine Arbeit als Hotelfachfrau, სასტუმროს მენეჯერის პოზიციაზე, მენეჯერად. ესე იგი, გადავდივართ E-ზე, eine Woche mache ich, ესე იგი, 1 კვირა mache ich წერია, ესეც აწმყო დროა, machen. ამიტომ აქ უნდა გამოვიყენოთ seit, ეს იქნება seit einer Woche, ანუ 1 კვირა რაც, mache ich და ამის გაგრძელება იქნება wieder einen Deutschkurs, ანუ მეო ისევო დავდივარ გერმანულის კურსზე, გერმანულის გაკვეთილზე. დავდივარო 1 კვირა რაც, ანუ აქაც უნდა გამოვიყენოთ seit და ეს იქნება seit einer Woche. აი ეს იყო ჩვენი 2 დავალება, რომლებიც ასევე იყო seit და vor, აი ამ ორ წინდებულზე შევასრულეთ ეს 2 დავალება და ამით ჩვენ დავამთავრეთ ყველა დავალება seit vor, აი ამ ორ წინდებულზე. იმედი მაქვს, რომ გასაგებია ახლა თქვენთვის seit vor, ეს 2 წინდებული თუ როგორ, რა შემთხვევაში, როდის, რომელი უნდა გამოიყენოთ. მოკლედ, ყველას წარმატებებს გისურვებთ და ბოლოს კიდევ ერთხელ გეუბნებით, ვისაც გსურთ გერმანულის სწავლა, ვისაც გსურთ ონლაინ გაკვეთილები, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ, ან Instagram-ზე შეგიძლიათ მომწეროთ, ან შეგიძლიათ მომწეროთ WhatsApp-ში, აი აქვე ნახავთ WhatsApp-ის ნომერს. ყველას წარმატებებს გისურვებთ და დღეს გევშვიდობებით. კარგად!